გამოდით გარეთ ჩამძვრალებო თბილ ბუნაგებში. ყველაფრის მცოდნე ლოჟელებო ან თქვენ ვინც ასე. თითივით სიტყვა მოგიყოლეს რკინის კარებში და სულ წასული გაუნძრევლად გდიხართ მიწაზე. მოდითა აქ, სანამ ქარიშხალი კივის სლუკუნებს, სიტყვა მზე, სითბო ამოშალეთ ლექსიკონიდან, რომ სისხლგამშრალმა თმებდაცვენილ ამ საუკუნემ ერთი ნაბიჯით გამოასწროს ბნელს უკუნიდან. გამოდით მეთქი, ვისაც გეთქმით სიტყვა და ფეთქვით, გული შუაზე გებურჩქნებათ მწიფე კვირტივით, ვინც ცადეთ, ანდა ვერ გაბედეთ თქვით, ანდა ვერ თქვით, ვისაც ცრემლები აგიმჟავდათ, ისე იტირეთ, ვინც ლურჯი ზეცა იყავით და ბასრით სულებით, ბრმანაწლავივით ამოგაჭრევთ ყველა ვარსკვლავი და ყოველგვარი ჩაძევების და იძულების გარეშე თავებს თავებიდან გამოასწაროთ და მოუკიდეთ სანთლებივით მიჯრით ზედიზედ, სიგარეტებს და შერჩენილი ძალით მოქაჩეთ, ფანჯრიდან ხტომა ლოცვებივით დაიზეპირეთ და ცარცით გვამი საკუთარი ხელით მოხაზეთ ტროტუარებზე, სადაც ახლა მშვიდად დადიან ფეხებგამძვრალი ანტურაჟის დიდი პირები და მანქანებიც ამ ქუჩების ეპიტაფია მომავალივით გაურკვევლად მანევრირებენ. გამოდით გარეთ, სანამ სხეულს იჭერს ფეხები, სანამ დეს თქვენი ტვინის თაროს მტვერი ჩაღუნავს, ან სანამ სისხლი წვიმასავით ერთი შეხებით მოკლე წვეთებით უკაკუნებს გულის სახურავს. ეს ლექსის დიდი პროტესტია როგორც ავტორი და თქვენ რომლებსაც ჩახედვისას სარკე გიცინით, თუ სიცოცხლეში სხვანაირი კვალი დატოვეთ, ნიშნავს, რომ უკვე სხვანაირი გენით. სიკვდილ.